Ilam Shvidovis ეს არის ქრონიკა 11 საათზე, მე ლევან გვატაშიძე ვარ და გამოშვებაში ნახავთ. Საქართველოში ავსტრიის კანცლერის ოფიციალური ვიზიტი დასრულდა, რა გზავნილებით დატოვა თბილისი კარლ ნეჰამერმა, პოლიტიკური შეფასებები ქრონიკაში. Stockholm-ში პარლამენტის ევროინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარის ვიზიტი გრძელდება, პირდაპირი ჩართვა შვედეთიდან. Eurointegrației gzaze Austria Sakartvelos ert-erti zlieri mkhardamjeri am konkretuli gzavnili datova Tbilisi Austriis Respublikis Federalurma kanclerma. Sakartvelodan gamgzavrebamde Karl Nehammersa da Austriis delegatsias premierma Irakli Gharibashvilma ofitsialur vakhshamze umasvintsla. Vakhshami mtatsmindaze gaimarta. Irakli Gharibashvilma da Karl Nehammerma mtatsmindamde funikuliorist tramvayit imgzavres da Tbilisis khedebi daatvalieris. Dghis bolos premierministrma Austriis Respublikis Federaluri kancleri Tbilisis saertashorisu aeroportidan gaa Oficialul vizitei Sfardlepsi, Austriei Kanclerii, Sakartvelos prezident Chehta, Salome Zurabishvilma, Karl Nehammertan, Sakartvelo Eurokavshiris urtiertobebi, Ukrainaში მიმდინარე ომი და რეგიონში არსებული ვითარება განიხილა. Orbelianების სასახლეში გამართულ შეხვედრაზე პრეზიდენტმა აღნიშნა, რომ ევროინტეგრაციის გზაზე საქართველოსთვის ევროპული პერსპექტივის მინიჭება ისტორიული გადაწყვეტილებაა, რომელსაც საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობა მხარს უჭერს. შეხვედრისას აღნიშნა, რომ საქართველომ ინსტიტუციური რეფორმები უნდა გააგრძელოს. Ამავე დროს ევროკავშირმა საქართველოსთან მიმართებით სტრატეგიული გადაწყვეტილება უნდა მიიღოს და რუსეთის ფედერაციას აჩვენოს, რომ საქართველოს ევროკავშირის მხარდაჭერა აქვს. Austriis kanclerii vizitis Sfardlepsi, gaketebul gzavnileps pozitivurad afaseben martvel partiaši, gansakutrebul quradgebas amakhvileben kanclerii mkhridan eurointegratsiis gzaze miigebul mkhardaჭერაზე. Rats echeba polarizatsiis dasrulebas, kartuli otsnebis liderebis ganmartebit opozitsiis radikaluri natsili, romelits mkvetrad emichneba eurokavshiris mier gadzemul rekomendatsiebs 12 punktiani gegmis srulfasonat shesrulebas aziyanebs. Shegakhsenebt Irakli Gharibashvilis ganchadebit eurokavshiris rekomendatsiebis shesrulebis protsesshi autsilebelia opoziciei chartvat, radgan pirvelive rekomendatsia, romelits depolarizatsias ekheba, premieris ganchadebit opoziciastan tanamshumlobis gareshe ver shesruldeba. Sul upro metat khshirdeba saobrebi imasan dakavshirebit, rom tavis droze gadaqodileba, romelits ikna miigebuli eurokavshiris mier, kandidatis statusis ar minichebasan dakavshirebit, ar iqo martebuli da imedi gvaqs shesabamisat, rom am tslis dekembershi ukve miigebuli ikneba satarando gadaqodileba sakartvelostvis kandidatis statusis minichebasan dakavshirebit. Qolastvis natlia, rom sakartvelo aris bevrad upro tsin vidre sva kveqnebi. Men masaertshorso partnyorema zalyan kargat itsianis politikuri landshafti, romeli chven ქვეყანაში არსებობს, იციან რომ არის რადიკალური ნაწილი, თავარია რომ ჩვენ ყველა დანარჩენი რეკომენდაცია შევასრულოთ და ასევე ამ რეკომენდაციების შესრულებაში ქონდეს იმ ოპოზიციის მხარდაჭერა, რომელიც მეტნაკლებად კონსტრუქციულად უდგება ამ საკითხს. სამწუხაროდ კვლავ რჩება გამოწვევად, უნდა ითქვას რომ რაც ხელისუფლებაზე იყო დამოკიდებული ყველაფერი გაკეთდა მიმართულებით, თუმცა სამწუხაროდ შემხვედრი ნაბიჯები არათუ არ გვინახავს, არამედ საპირისპირო მიმართულებით, ნეგატიური მიმართულებით ბევრი ვიხილეთ ოპოზიციის მხრიდან შემოთავაზებები. მომავალშიც ასე ფიქრობენ, ასე უყურებენ, მათ შორის რადიკალიზაცია მოვლენების, რა თქმა უნდა, ნამდვილად არ შედის იმ მიზნებში, რის გამოც რეკომენდაცია გაიცა საქართველოსთან მიმართებაში პოლიტიკური პოლარიზაციის შემცირების თვალსაზრისით. Kartul Baskuri თანამშრომლობა, ახალი ინიციატივები, პროექტები და საქართველოს ევროკავშირში გასაწევრიანებლად კანდიდატის სტატუსის მიღების მოლოდინი. Სწორედ ამ თემებზე იყო მსჯელობა ქართული ოცნების თავმჯდომარისა და ბასკეტის მართველი პარტიის ხელმძღვანელს შორის. დაინტერესებულ მხარეს 12 პუნქტის შესრულებასა და ხელისუფლების მხრიდან მზადყოფნაზე ესაუბრნენ.
Vizita este astăzi scunda șoacodra bascati smartul de bardi este avut mare stană cât scunda sau bari orchivitanam celor bise perspective pse asebe euro integrații scutchit bascolim chiaris chada jerase trenobeșii gazalian megobruli șoacodra birat scai martam vizita este parglepsi da gide promedat garmo de băcui ne urtir tobe bia mesvar tarzmene boli. Salsa ha ce guzli aud catrom bascati țoin guagus zalian zlierim chada jera țoin Europul momoval sta țoin Europul integrații gzasaks mkapio da urqevi mkhardaçera da țoin în ratkom da martveli partiis zarmadgenlebtan konda zivita shekhodrebi tumsa parlamentshi shekhtit aseve opozitsiur partiebsats da aghsanishnavia rom qela opozitsiuri partiis khridan matchoris im opozitsiuri partiis khridan romelis espaintis mashtabit arian zarmadgenilebi mati khridanats iqo iqo es mkhardaçera tu gavitualisinebt imas rom momoval ase vtkva zapkhulis shemdeg espaneti xteba tavshdomare kveqana ratkma unda es aris erti zalyan didi tsin gadadgmuli nabiji Moldovei Suiza premierii vizitez meure dre parlament și șeful drăbit grăzel de ba, Oleg Serebriani, dre zdilit ger, șalua papuașul, șem de gevice zbicăr, Gheolski șeful, am hareb, meure cu acni surti, el tobe vide, tanem șom lubi sagit, hebigani hiles. Presume Moldovei Suiza premierii, Sakartvelos premiers, aseve economicis minister șeful de ba. Moldovei Suiza premierii Sergebisa da samokhalko tanastorobis agitkhebshi sakhmtsipo ministrtan ertat Sofel Odzishi saokupatsio khastan arsebul uitarebas gaitsno. Oleg Serebrianma sakhmtsipo usaptkhobis samsakhuris tsarmomadgenlebisgan detalurad moismina informatsia tu ra khteba Tskhinvalis regionis mimartulebit saokupatsio khasze. Kerzot gadaadgilebis saokupatsio rezhimis mir datsesebuli shezghudvebis martul khlartebisa da sva khelonuri barierebis ukanono aghmartvis. Sakartvelos mokhalakhebis sitsotskhlis khelqopisa da ukanono dakaobis aseve Ademenii suplebata s-a uheșit, dar obisnuia de incidente vișe s-a Moldovei Suiza premier stres, șase zile bacunde sau ocupatio haste nadgazegat, nu puteau să obțină biscuit, șeful vitarebas, aceste informații sau ocupatio haste biscastru vagmartuli, ucanu nu bariere, bis, tau spal gadat gile baze, tata se boli acțal, bis, da, ce ni mokala ke bis ucanu nu gadat se bis, tau baz am procesi, n-am dulat criticul ad mnișolovania, dar se bitia, sartoșul sau partnior, bis, chartul obad. Zalien sa interesul gamut stile ba, ihiloria lobad gilze sau ocupatio Ciuhastan, nahorusul își amchedro baza meorem chares. Esaris saerto țoani regionistui sratcan guacus analogiuri gamut stilebat nestrespiretșit. Rogorcici trusul își amchedro zale bicara legalurat ganlage buliarian atas chras otchmanstat hertmetiz lidan. Chemi cartueli colegi scandalien sa interesoi coimis mosmenarom tschinualis region sa de abxaze chiaris probleme bi adamienis uplebe biscutchit. Colepșim șobli urenaze gant le bismiheba. Etnicuriz menda orive regionși de asobitata si cartuelis tragedia. Lepsat izulebit mouțiat am regionebis datoveba. Levan Khabeishvili partiul თანამდებობებს ანაწილებს ნაციონალურ მოძრაობაში თავმჯდომარის არჩევნების შემდეგ დიდი საკადრო ცვლილებებია. ვიდრე ვაკანტურ პოსტებს გადაინაწილებენ მართველ გუნდში, ოპოზიციურ პარტიაში მიმდინარე პროცესს აფასებენ. ქართულ ოცნებაში ლევან ხაბეიშვილის პერსონა ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარის პოსტზე კომიკურია. ნაციონალურ მოძრაობაში მიმდინარე პროცესები კი თვით ლუსტრაციის მორიგედაბად შეაფასეს. წაგებული ნიკა მელიას თანამოაზრეები იმედოვნებენ, რომ ლევან ხაბეიშვილის თავმჯდომარე დანიშნა ნაციონალური მოძრაობის გუნდის დაშლის მიზეზი არ გახდება. Შიდა პარტიულ არჩევნებში ხაბეიშვილმა, როგორც ცნობილია, ხმების 52%-ზე მეტი აიღო და მან ნიკა მელიას 5180 ხმით აჯობა. Ხაბეიშვილის არჩევით ოპოზიციური Spectri radicaluri, aspectri upromedat comicuri gahteba vidre radicaluri, tumsa tavista vad habeșul is arceva, are sertkari xavnili, omnați muzrava bistuis, aris kamsa zgreli, soredes radicaluri nisha, da polarizațisken, misrapeba. Misra chuan vihilat naționalul muzrava și aris ara arceva bishadegi, memgonies aris. Sa medicino diagnozi naționalul muzrava bizda, și sa va misat holaperi amismere. Განვითარდება ზუსტად ისე, როგორც შეიძლება განვითარდეს მძიმე დაავადებულ სხეულში. Ნაციონალურ მოძრაობაში სასურველი შედეგით დასრულდა შიდა პარტიული არჩევნები, მას ყავს ის ლიდერი, რაც ფიქრობ, რომ
ყველაზე უკეთ ხდება ამ პარტიას. დღეს მან რიტორიკა უკვე შეცვალა, ის არ ამბობს რომ შევარდება და მე გამოვარდნაც მისთვის ასე ვთქვათ რეალიზებადი იქნება. ის ამბობს რომ არ გაჩერდება და ყველაფერს გააკეთებს იმისათვის რომ მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობა იყოს დაცული. Anu, შევარდნა უკვე შეიცვალა არ გაჩერებით. Დიდი იმედი მაქვს რომ არ გახდება პარტიიდან გადინების მიზეზი ლევანის გამარჯვება. Ეს არ უნდა დაუშვათ პარტიის შიგნით დემოკრატიის თამასა სწორედ ამითი განისაზღვრება. Ჩვენთვის სასარგებლო რეზულტატი არ უნდა იყოს განსაზღვრელი ჩვენ პარტიაში ვიქნებით თუ არა. ბრძოლა, ჯანსაღი ბრძოლა უნდა იყოს და პოზიციებს ჭირდება გამაგრება. ხალხი თქვა ვინც წარმატებას ვერ მიაღწია, მაინც იპოვიან საერთო ენას ერთმანეთთან და ბრძოლის პროცესს არავინ არ გაერიდება. 12 პუნქტიან გეგმა რა წარმოადგენა ასო მოძრაობის გაძლიერების. Კარგი იქნება თუ განხორციელდება, რადგან ძლიერი ოპოზიციური პარტიების გარეშე არ იარსებებს ძლიერი ოპოზიციური ფრონტი. Stockholm-ში პარლამენტის ევროინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარის ვიზიტი გრძელდება. მაკაბოჭორიშვილი დღეს შვედეთის პარლამენტში შეხვედრებს გამართავს განხილვის. მთავარი თემა ევრო რეკომენდაციების შესრულება, ბოლო 6 თვის განმავლობაში გატარებული რეფორმები იქნება. ქეთევან გრიგორაშვილს ვხვდავთ პირდაპირ ეთერში სტოკჰოლმიდან. Იმის გათვალისწინებით, რომ ევროინტეგრაციის პროცესთან დაკავშირებით საქართველოს ახლა პოლიტიკური გადაწყვეტილების მოლოდინშია, ყველაზე მნიშვნელოვანი არის ეს პერიოდი გამოყენებული იყოს იმისთვის, რომ ყველა შესაბამისი პირი ინფორმირებული იყოს იმ რეფორმების შესახებ, რომელიც ქვეყანაში გატარდა ბოლო 6 თვის განმავლობაში, იმ ნაბიჯების შესახებ, რომელიც ქვეყანამ გადადგა 12 ევრო რეკომენდაციის შესრულებასთან მიმართებაში. Სწორედ ამ მისიით მაკაბოჭორიშვილი შვედეთის დედაქალაქში გუშინდელი სესიების შემდეგ დღეს უკვე ინდივიდუალური შეხვედრები გამართება. საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების გზაზე მნიშვნელოვანია შვედეთის როგორც ევროკავშირის თავმჯდომარე ქვეყნის მხარდაჭერა. ამიტომ ჩვენ მოველით რომ შეხვედრები რომელიც დაგეგმილი გვაქვს შვედეთში სწორედ ამ მიმართულებით იქნება იმისათვის რომ უზრუნველყოთ შვედი პოლიტიკოსების მხარდაჭერა. საქართველოს ნამდვილად აქვს კარგი პროგრესი ევროკავშირში ინტეგრაციის გზაზე რეფორმების გატარების კუთხით და მოველით რომ შესაბამისი შეფასებებიც იქნება ევროკავშირის მხრიდან, ევროპული ინსტიტუტების მხრიდან. Რამდენიმე წუთში დაიწყება შვედეთის პარლამენტში მაკაბოჭორიშვილის შეხვედრები, რომელიც როგორც გითხარით უკვე გუშინდელი დღისგან განსხვავებით ინდივიდუალური იქნება და მთავარი სასაუბრო თემა, რა თქმა უნდა, არის საქართველოს ევროინტეგრაცია და იმ ადამიანებისთვის გაცნობა, იმ წარმატებების, რომელიც ქვეყანას აქვს იმ ადამიანებისთვის, რომლებიც პოლიტიკურ გადაწყვეტილებას იღებენ. ეს იყო პირდაპირი ჩართვა სტოკჰოლმიდან და ქეთევან გრიგორაშვილი. Statistikis eronulma samsakhurma 2022 წლის ეკონომიკური ზრდის წინასწარი შეფასება გამოაქვეყნა. Გასული წლის დეკემბერში მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა 11% შეადგინა. 2022 წლის საშუალო რეალური ზრდა კი 10.1% განისაზღვრა. ეკონომიკური ზრდის მიმართულებით მნიშვნელოვანი წვლილი მშენებლობის, დამამუშავებელი მრეწველობის, ტრანსპორტისა და დასაწყობების დარგებმა განაპირობა. 2022 წლის დეკემბერში სახეზე გვაქვს საქართველოს ეკონომიკის 11%-იანი ზრდა შესაბამისად 2022 წლის წლიური მაჩვენებელი გახლავთ 10.1%. წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით ზრდის მიმართულებით ყველაზე დიდი წვლილი შეიტანა მშენებლობის, დამამუშავებელი მრეწველობის, ტრანსპორტის, საფინანსო საქმიანობის, ვაჭრობის და სასტუმროებისა და რესტორნების სექტორებმა. ენერგეტიკული პოლიტიკის ფორუმი 2023 ღონისძიება USAID-ის წარმომადგენელთან ერთად ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილემ, ასევე ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელი ეროვნული კომისიის თავმჯდომარემ გახსნეს. USAID ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს სახელმწიფო ენერგეტიკული პოლიტიკისა და ენერგეტიკისა და კლიმატის ეროვნული გეგმის დამტკიცებაში ეხმარება. ასევე სამინისტროს მხარდასაჭერად USAID ორგანიზებას უწევს ფორუმს იმისათვის, რომ გაიზარდოს დაინტერესებული მხარეების ცნობიერება ენერგეტიკის სექტორში გატარებული რეფორმებისა და ენერგეტიკული უსაფრთხოების მიმართულებით გადადგმული კონკრეტული ნაბიჯების შესახებ.
USAID საქართველოში მრავალი წელია სხვადასხვა პროგრამებს ახორციელებს. მიმდინარე პროგრამა 5 წლიანია და მოიცავს 16.5 მილიონ დოლარს და მისი მთავარი მიზანია რომ ხელი შეუწყოს საქართველოში ენერგეტიკულ უსაფრთხოებას. Ჩვენ ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროსთან ერთად მუშაობთ პოლიტიკის ჩარჩოებზე, რომელიც ხელს შეუწყობს ინვესტიციების მოზიდვას. საქართველო მდიდარია ენერგორესურსებით და მას თავისუფლად შეუძლია შეამციროს იმპორტი ქვეყანაში და გაზარდოს ექსპორტი. Ენერგეტიკული უსაფრთხოება გახლავთ ის თავი თემა და გულისხმობს პირველ რიგში ჩვენი გენერაციის ობიექტების განვითარებას, ეს ეხება როგორც ჰიდროს, ასევე მზეს, ქარს და ასე შემდეგ, ასევე იმ ენერგოეფექტური ღონისძიებების განხორციელებას, იმ კანონების ჰარმონიზაციას, რომ დავახლოვდეთ ევროპასთან და ასევე გულისხმობს როგორც შიდა ინფრასტრუქტურის განვითარებას გენერაციის ობიექტებთან ერთად, ასევე ჩვენი სისტემათა შორისი ხაზების განვითარებას. თავრობამ გასული წლის დეკემბერში დაამტკიცა უპრეცედენტო მხარდაჭერის მექანიზმები განახლებად ენერგიის წყაროებიდან მიღებული ენერგიის ხელშეწყობისთვის, რაც ნიშნავს იმას, რომ ენერგეტიკის სექტორში უფრო მეტი ინვესტიცია ჩაიდება განახლებად ენერგიებში, უფრო მეტი განახლებადი ენერგიის წყარო აშენდება ქვეყანაში, რაც მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენ გარკვეული პერიოდის განმავლობაში გვაქვს დეფიციტი და მეზობელი ქვეყნებიდან გვწევს ენერგიის შემოტანა, ამდენად ეს დეფიციტიც შეივსება და ჩემს აზრით ექსპორტზე გასატანი ელექტროენერგიაც გაჩნდება, რაც როგორც ენერგეტიკული, ასევე ეკონომიკური თვალსაზრისით არის ძალიან მნიშვნელოვანი. Ucrainașii tertmet toate medicinii zganolubași rusul magresiam șvidiatas asad ze metim șvidobiani mokalake șeițiram. Tertmetiatas hutas ze medici dașauta. Asetia gairos monacema visada cimasat atxadabeno momis ședegebis realuri statistica gacilebit meti șeițleba igos. Ucraina umis celistavistuis rusuli zalebis ideu proga aktiure baseludeba. Kvagnisum taurobam șesabamis uțgabebs ucrainis armiistuis sahamtipo șesqiduis sistemis ganahleba daavala. Oficialuri kieveki dasavletis mir dapirebul dahma Vaselis. Paralelurat, მოლაპარაკებებს ევროპის სხვადასხვა ქვეყანასთან მართავს. Რუსულმა ტერორმა ყველგან და ყველაფერში უნდა წააგოს, აცხადებს ვოლოდიმირ ზელენსკი. Რუსულმა ტერორმა ყველგან და ყველაფერში უნდა წააგოს, როგორც ბრძოლის ველზე, ისე მთელს ქვეყანაში. Არ უნდა დარჩეს არც ერთი ნანგრევი, რომლის აღდგენასაც ვერ შევძლებთ. Და ამით უნდა დავამტკიცოთ, რომ თავისუფლება უფრო ძლიერია. Მინდა მადლობა გადავუხადო დანიას, პირადად ქალბატონ პრემიერ-მინისტრს და დანიის მთავრობის სხვა წარმომადგენლებს მათი მზადყოფნისთვის და ეხმარონ უკრაინას. Ჩვენ ძალიან დეტალურად ვისაუბრეთ უკრაინის თავდაცვით საჭიროებებზე, იმაზე, რა შეიძლება დაგვეხმაროს ჩვენი ტერიტორიის, ჩვენი სამხრეთისა და ჩვენი აღმოსავლეთის გათავისუფლებაში, ასევე იმაზე, თუ რა გვჭირდება უკრაინის აღდგენის კონტექსში. Მიკოლაევი არის ქალაქი, რომლის აღდგენაზეც დანიამ პატრონაჟის საკუთარ თავზე აიღო. Ეს საჭიროებს პროექტებს ენერგეტიკის, ინფრასტრუქტურის სფეროებში, სოციალურ სფეროში, წარმოებაში. განსაკუთრებით საგრძნობია მიკოლაევისთვის წყლის გაწმენდა, რუსი ოკუპანტების მიერ განადგურებული ნორმალური წყალმომარაგების აღდგენა. Უკვე დაწყებულია შესაბამისი პროექტის განხორციელება დანიის მონაწილეობით, თუმცა საჭიროა კიდევ უფრო მეტი აღდგენისთვის და მოდერნიზებისთვის. Შეერთებულმა შტატებმა უკრაინაში 60-ზე მეტი ბრედლის საბრძოლო მანქანა გააგზავნა, მის შესახებ შეერაღებული ძალების სატრანსპორტო სარდლობა იტყობინება. Რაც ეხება 16 მოიერის შეებს, შეერთებული შტატები უკრაინას ამ სამხედრო მანქანებს არ მიაწვდის. Ამის შესახებ ჯო ბაიდენმა თეთრი სახლის წინ ჟურნალისტებთან საუბრისას აღნიშნა. Საკითხი მას შემდეგ გახდა აქტუალური, რაც საფრანგეთის პრეზიდენტმა სამხედრო თვითმფრინავების უკრაინაში გაგზავნა არ გამორიცხა. მოგვიანებით კი პოლონეთმა განაცხადა, რომ მზად არიან უკრაინას ამერიკული საბრძოლო თვითმფრინავები F-16-ები გადასცენ, თუკი შეერთებული შტატები მწვანე შუქს აუნთებთ. Britanული ტანკები უკრაინაში ზაფხულამდე ჩავა, განცხადება დიდი ბრიტანეთის თავდაცვის მინისტრმა თემთა პალატაში გააკეთა, თუმცა სამხედრო ტექნიკის კიევისთვის მიწოდების ზუსტი თარიღი არ დაუსახელებია. მინისტრმა დასწინა, რომ უსაფრთხოების მიზეზებმა ხელი შეუშალეს უკრაინული ძალების მომზადების განრიგის განსაზღვრაში. Უსაფრთხოებიდან გამომდინარე ზუსტ თარიღს ვერ დავასახელებ, მაგრამ შემიძლია ვთქვა, რომ მანამდე ჩვენ უკრაინელი სამხედროების გადამზადებას დავიწყებთ, რადგანაც ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მხოლოდ ამის შემდეგ მივაწვდით ტანკებს. 14 ტანკი ბრძოლის ველზე ზაფხულამდე იქნება, მაისში ან შეიძლება აღდგომის პერიოდში.
Germaniei s-au dat cu sahale ministrii Ucrainei și ceasul Gegmau, sami și Sahab Tavat, Boris Pistorius, ma bundesveris, operațiul centru și vizite să zganați Hadatunța. Ucraina și ceasul este arehi ardeau concretăbia. Ucraina este sam hedrotuit prin a vizgada ce mișe să zleblubi și Sahab Dasmulik, i-a spus pasuhat că Germaniei s-au dat cu ministrii Matquarom, hipotetur sakit hebze, discuție și monetele obarsurs. Bruxelles metro 6-3 adamieni dașau da incidenti metro sadgur Shumanze muhta. Civi iaragi ceregeul mamakatsim gzaurebs taws daesxa. Policiis tsnobit is ukve dakavebulia. Tavdamsxmelis kmedebis motivs samartal damtsvelebi jer vera konkretebeni. Pakistanis khalak Peshawarshi mechetshi mukhtari apetkebis shedega dagupul taritsxi 59-amde gaizarda 50-ze meti adamiani ki dashavebulia. Pakistanis spetsamsakhurebis informatsiit mechetshi savaraudo tvitmkvrelma terroristma lotsvis dros tavi aipetka. Shemtkhovis dros adgilze 300-dan 400-amde politsieli imqopeboda. Khalakis im rayonshi sadats mechetim debareobs politsiis ofisi aseve sadazvero da kontrterroristuli biuroebia. Tavdasxmaze pasxvismgebloba artser dajgupebas arauqia, tumtsa mediashi gavtselebuli ცნობით, აფეთქება სპეცსამსახურები პაკისტანში მოქმედ თალიბანის დაჯგუფებას უკავშირებენ. Ოთხი ადამიანი ემსხვერ პლასტიკიას ახალი ზელანდიის ქალაქ ოკლენდში ბოლო პერიოდისთვის რეკორდულმა ნალექმა წყალდიდობა და მეწყერი გამოიწვია. სტიქიამ გზები და საცხოვრებელი სახლები დააზიანა. ქალაქში საგანგებო მდგომარეობა გამოცხადდა. ადგილობრივი მართველობა აუდარს კლიმატის ცვლილებას უკავშირებს. Dabolos Sklau Sakartvelo Axis Towerši Sakartvelos Sportul Žurnalista Asociacijas tradiciuli dajildoeba gaimarta. Asociacijam šida gamokitvis šedegat sportsmenebi da žurnalistebi 11 nominatsiaši dajildova. Tavari džildo clis sauketeso sportsmeni Lašat Alakhadzes gadaeca. Clis sauketeso kali sportsmeni dziudoisti Eter Lipartelijani gaxta. Clis mcurtneladke Giorgi Asanidze, sauketeso akhalgazirda pekhburteladke Khucha Kvaratskhelia dasakhavda. Sportul organizatsiebtan partnerobistvis sagangebo džildo miigo sportis, turizmisa da akhalgazirdobis saertashoriso fondis prezidentma Tariel Khechikashvilma. Revanul este doar că de verti jigdom obitali, dar zâlem mișcău vânia ce tuiz. Ucrometi stemul zvonțăm iar ista. Am dros cu devii xomeno deșat slaidul carga ceaiulis. Camar jovit va gurbine, bruper deșat chem sagar tot ceamul diorta palai este damian de verti mint gazmit. Apa se sam chem armate vas. Talian didi bat iuia martva moxarul iuaram. Dacă ți naire caix snagza, ce un tuiz pare sport spune bistu sat. Dar mișcău vânia factorie rat cama unda. Vim medom de prom chem deșii martva mear vikne bii pare sport spune bidan. Cali sport spune. Ჩვენი ფონდის საქმიანობა დაფასდა და ესეთი აღიარება მიიღეთ ჩვენი გუნდის ესეთი მაღალ დონეზე შეფასება არის დამატებითი მოტივაცია იმისთვის რომ მომავალ წელს კიდე არაერთი ახალგაზრდა სპორტსმენი წავახალისოთ და არაერთი საინტერესო პროექტი განვახორციელოთ. Ეს ბოლო ინფორმაცია იყო ამ დროისთვის ქრონიკა მოკლე ანონსით. Პირველ საათზე დაბრუნდება, მანამდე კი დღის ყველა სიახლეს ტრადიციულად შეგიძლიათ გაიცნოთ იმედი ნიუსჩიზე.